მოგესალმებით და შეიძლება გადაცემოგვირის აქცენტი მე თემო ინასარიძე ვარ შვიდი ივლისი საქალაქო სასამართლო ახალციხის კლინიკა იმედის გადაცული ექიმის მეგი ბაქრაძის საქმეზე პირადი მოტივი ცრუჩვენების მიცემისთვის ამავე კლინიკის ყოფილი ექიმი ვიოლეტა ინასარიძე ასევე ექთან თია გზირიშვილი და უმცროსი ექიმი ბექა ლიბარტელიანი დამნაშავედ ცნობ დღევანდელ გადაცემაში სტუმრად ვიოლეტა ინასარიძის ადვოკატი მოდევატია შეგვიგვერთებება გამარჯობა ბატონო და მადლობა გამარჯობა. ჩართული გამარჯობა. პირველ რიგში მაინტერესებს თუ ჩაგვარდეთ სასამართლოს გადაწყვეტილება და თუ წაიკითხეთ რა მოტივით და რა რაზე დაფუძნებით მიიღო მოსამართლე მის გადაწყვეტილება რაც მიიღო. დიახ, მიუხედავად იმისა, რომ კანონი დადგენილი ვადა დანარჩენის ჩაბარებისა გუშინ ამოიწურა, დღესაც არ არის დანარჩენი მზად. ასე რომ ვერ ჩავიბარეთ და ველოდებით იმ კვირაში რომ ჩავიბაროთ. ახლა კი ბატონო, სააპელაციო საჩივარი ყველა ვარიანტში დაიწერება, მაგრამ გვაინტერესებს უბრალოდ მოსამართლემ რა მოტივაცია გაუკეთა ამას. ჩვენთვის ეს გაუგებარია, ნამდვილად. აი რაიმე ეჭვებს იხوار თქვენ ვთქვათ რა შეიძლება და ყოფილიყო ამ გადაწყვეტილების მიღების მოტივი ან საფუძველი. რამდენად ესე ვთქვათ მყარი იყო ბრალდების მხარის არგუმენტები საქმის განხილვის პერიოდში. ბრალდების მხარის არგუმენტები თვითონ ამ კვალიფიკაციასთან დაკავშირებით, რასთანაც გვაქვს საქმე, ცრუჩვენების მიცემა საერთოდ არ ყოფილა. მხოლოდ და მხოლოდ აპელირება იყო იმაზე, რომ გარდაიცვალა ცხონებული მეგი ბაქრაძე და მეგი ბაქრაძის გარდაცვალებასთან ამ საქმეს საერთოდ არანაირი კავშირი არ ჰქონდა. ამიტომ ის სახელმწიფო ბრალდება აპელირებდა სულ მის გარდაცვალებაზე, იმაზე, რომ ვითომ ეს ხალხი იყო ამაში დამნაშავე, რაც აბსურდია საერთოდ. არც ერთ სისხლის სამართლის საქმეში, არც ამაზე ცრუჩვენების მიცემაზე და არც მეორე საქმეში არავინ არ აბრალებს ამათ, რომ მეგი ბაქრაძე სწორედ მათ გამო გარდაიცვალა. ხო, ეს იყო უბრალოდ რა არის სახელმწიფო ბრალდების, აი ადამიანურ ფსიქოლოგიურ ზეწოლა სასამართლოზე, რომ რამენაირად შეეცოდებინა და აი აქედან გამომდინარე გაეკეთებინა დასკვნა. საიდან გააკეთა მოსამართლემ დასკვნა? ვერ გეუბნებით, იმიტომ რომ მოტივაცია არც მიკითხია, მაგრამ რაც არ უნდა დაწეროს, მიმაჩნია, რომ ყველა აბსურდი იქნება და რატო იქნება, ამას შემდგომ მოგახსენებთ. მადლობა ბატონო, ბოდო აი საინტერესოა ქალბატონი ვიოლეტას შეცვლილი ჩვენება. იგი მახსოვს გასული სასამართლოებზე ძალიან ბევრჯერ საუბრობდა, რომ მას მოუწია პირველი ჩვენების მიცემა მასზე ზეწოლიდან გამომდინარე. აი ამაზე როგორ საუბრობთ, რა კი ბატონო. სავარაუდო ზეწოლის ფაქტორს ჰქონდა ათქმი? კი ბატონო. როდესაც საჭირო გახდა ცხონებული გარდაცვლილი მეგი ბაქრაძის თბილისში საავადმყოფოში გადაყვანა, კლინიკას უნდა შეევსო ემერჯენსის ისტორია. ემერჯენსის ისტორიის შევსების ვალდებულება ჰქონდა მხოლოდ და მხოლოდ ადმინისტრაციას. ადმინისტრაციამ იქ მიუთითა ჩამონათვალი, რა მედიკამენტები გაუკეთდა თია მეგი ბაქრაძეს. აი ეს გაკეთებული, გამოყენებული მედიკამენტები სრულად არის ჩამოთვლილი და რეალურად ესეც იყო. მაგრამ აი ამ ემერჯენსის ისტორიაზე, მიუხედავად იმისა, რომ ვიოლეტა ინასარიძე ხელს არ აწერდა, იმიტომ რომ მე აქ არ ყოფილვარ ამეების გაკეთების დროსო, მაინც მოაწერინეს ხელი. მოაწერინეს, იმიტომ რომ აგრა ყველა აწერს და ჩვენც და მზია კაკოშვილიც აწერს ხელსო და ასე შემდეგ და ნუ მოაწერინეს, იმიტომ რომ გაუაზრებელი იყო რა შეიძლება და მოყოლოდა ამას. სწორედ ეს იყო საფუძველი ვიოლეტა ინასარიძის მიერ ჯერ ინტერვიუში, ინტერვიუს წინაც ეს უძღოდა, რომ დაიბარეს ადმინისტრაციამ და მითითება მისცეს, რომ აი ინტერვიუში ესე უნდა თქვა, რაც ისტორიაში წერია, და ასევე ანალოგიური მითითება მისცეს, რომ ჩვენება, როდესაც დაიწყო გამოძიება, ჩვენება ავადმყოფობის ისტორიის მიხედვით მიეცი, თორე ის გამოგვივა ყალბი ჩანაწერი. აი ამიტომ მოხდა. მაგრამ რამდენიმე საათში ვიოლეტა ინასარიძე, რომელმაც გაუაზრებლად დაწერა ეს ყველაფერი, იფიქრა და თქვა, რომ ეს არ არის სწორი, რაც იყო სიმართლე, ის უნდა თქვა, დაწერა განცხადება გამოძიებაში რამდენიმე საათის შემდეგ და დააკითხინა თავის, სადაც სრულად აღწერა ის ფაქტები, რაც სინამდვილეში მოხდა.
ბატონო, ბუნებრივია, ჩნდება კითხვა აი ამ ისტორიის შევსების მომენტში. თავად ადმინისტრაციამაც იცოდა, ხო, ალბათ, რომ არა, მზია კაბატონგელეთა კაკოშვილი აწერს ხელს და როგორ არის ცოდა. და თან ეხლა რომ არესწრებოდა, თქვა, ამ სხვადასხვა მედიკამენტის გაკეთებას, ხო? აქ რა არის, იცით? ეხლა შესაძლებელია, ეს უკვე ვარაუდებია და თან ლოგიკური მაც არის. ადმინისტრაციამ იფიქრა, რომ ვინაიდან ეს ყველაფერი და ექსპერტიზამ დაადგინა, რომ ეს ყველაფერი სწორი იყო გაკეთებული, ეს ყველაფერი გააკეთა უმცროსმა ექიმმა. ამის გამო ჩვენ საყვედური არავინ მოგცესო, ან დაფინანსება არ შეგვიწყდესო და ჩაწერეს ის, რაც ჩაწერეს. თორე არაფერი მნიშვნელობა არ ქონდა. ის დადგენილია, რომ ეს მედიკამენტები ნამდვილად გაუკეთდა. ნამდვილად თავიდან, ესე იგი, ალერგიული სიმპტომების დროს, რაც მისაღები იყო, ის გაუკეთდა და შემდეგ უკვე რო გართულდა მდგომარეობა, ის ჩამონათვალია გაკეთებული, რაც უკვე დადგენილია ამ COVID ინფექციის მკურნალობასთან დაკავშირებით. გასაგებია. ბატონობად, აი ასეთ შემთხვევაში თქვათ, თუ დაიკითხა ამ საქმედან გამომდინარე კლინიკის ადმინისტრაციაც, რომ ჩვენობის ბრალდებაზე ვსაუბრობთ და ბუნებრივია ამ საქმის გულის. თუ იყო თქვა ეხლა მთავარი აქცენტი იმაზეა გადატანილი, რომ ვიოლეტა ინასარი ძემო იმაზე ადრე დატოვა კლინიკა, ვიდრე უნდა დაეტოვებინა. დაყოვნების ოთახში იგი უნდა გაჩერებულიყო 30 წუთის განმავლობაში. საქმის მასალებით, სისხლის სამართლის ორივე საქმის მასალებით, ასევე მოგეხსენებათ, სამოქალაქო დავაც იყო. იმ სამოქალაქო საქმის მასალებით არ დადასტურდა ეს ფაქტი, რომ ვიოლეტა ინასარიძემ 30 წუთით ადრე დატოვა კლინიკა. სწორედ სამოქალაქო საქმე იმიტომ მოიგო ვიოლეტა ინასარიძემ, რომ ეს ფაქტები არ იყო, არ დადასტურდა და ის კანონიერ ძალაშია შესული. აი აქცენტები მხოლოდ მაგაზე იყო გადატანილი, რაც ფაქტიურად არც მოწმეთა ჩვენებებით, თვითონ ან ხილული ვიზუალური მტკიცებულებებით არ დადასტურებულა და პირიქით დადასტურდა, რომ დაახლოებით 39-40 წუთის შემდეგ ვიოლეტა ინასარიძემ დატოვა კლინიკა, ისიც ადმინისტრაციის მითითებით წავიდა გუბერნიის ადმინისტრაციის შენობაში COVID ინფექციასთან დაკავშირებულ კონფერენციაზე. ბატონო, და თქვენ გადაწყვეტილების გამოცხადების შემდეგ სწორედ მახსოვს, საუბრობდით, რომ თავად მოსამართლე, რომელიც ამ საქმეს ხელმძღვანელობდა, არც არ იყო, ასე ვთქვათ, მისაღები მოსამართლე თქვენთვის. თუ ქონა თქვა საქმე დაყენებული, რომ გაგიკეთებინათ მოსამართლის აცილება, თუ ეს შესაძლებელია. არა ბატონო, მე არ მახსოვს და ნამდვილად ვერც გავიხსენებ, რომ ჩემთვის მისაღები მოსამართლე არ იყო. ჩემ ეხლა წინასწარ აცილების არანაირი საფუძველი არ არსებობდა, მაგრამ დღეის მდგომარეობით უკვე ვიცი, რომ ეს მოსამართლე ნებისმიერ საქმეში უნდა ავიცილო, იმიტომ რომ აშკარა მიკერძუებული, აშკარა ტენდენციური და არაობიექტური. მე კიდევ ვამბობ, ჯერ არ ვიცი მოტივაცია რეებს და წელს დანარჩენში, მაგრამ მიმაჩნია, რომ ეს ესე იქნება. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო მეგი ბაქრაძის ვაქცინაციის თემა და მისი გარდაცვალების თემა იმ პერიოდში და დღემდე საკმაოდ აქტუალური თემა რჩება. ხო არ ფიქრობთ, რომ აი თქვა შეიძლება რაიმე სახის, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს ინტერესი იყო ან ბრალდების მხარის ინტერესი, რომ თქვა საქმე ასე დასრულებულიყო და აღარ გაგრძელებულიყო, იმიტომ რომ ვიღაცა პასუხისმგებელი პირი უნებლიე გამოძიებას უნდა ეპოვა და მოხდა ისე, რომ თქვა ამ შემთხვევაში კაბატონი ველეტ არის ცრუჩენის ბანდებაზე დაკავებული. აი რაიმე მსგავს გარემოება. მოგახსენებთ, ეხლა ჩვენი აი დასაბუთებული ვარაუდით აი განტევების ვაცები ნახეს ქალბატონი ვიოლეტას სახით, თია გზირიშვილისა და ბექა ლიპარტელიანის სახით. ეხლა სტატისტიკას თუ გაეცანით, ასტრაზენეკას ვაქცინაციის შედეგად მსოფლიოში არაერთი ფატალური შედეგი დადგა. აი ასტრაზენეკას როარ დაბრალებოდა, მის შემონტანებს როარ დაბრალებოდა, ჩვენი ღრმა რწმენით ასეა. ეხლა მე მტკიცებულებას ვერ მოგიტანთ, ვიღაცა უნდა ენახათ, რომ მამაძე გადატეხილი იყო ჯოხი და აბსურდული ბრალდებით ცრუ ჩვენები გამომისცეს პასუხისგებაში. ეხლა
ერთ რამეს მინდა გაუსვა ხაზი. 2011 წლამდე აღნიშნულ მუხლში 379 მუხლის შენიშვნაში იყო, რომ პირი თავისუფდება პასუხისმგებლობისაგან, თუ იგი სასამართლოს განაჩენის გამოტანამდე იტყვის, რომ მან სრულ ინფორმაცია მისცა. მოგეხსენებათ, ახლა მაშინ ნულოვანი ტოლერანტობის გამო ეს შენიშვნა ამოიღეს და ამ ხელისუფლებაშიც დარჩა ისე, რომ აღარ გაასწორეს. მაგრამ ერთი აქ მნიშვნელოვანი სრულ ჩვენება უნდა იყოს მართსაჯულებისათვის ხელის შეშლის მიზნით ნათქვამი, მართსაჯულებისა და გამოძიებისათვის დაბრკოლების შექმნის გამო. აი, რა დაბრკოლებაში აბსოლუტურად არანაირი დაბრკოლება, აი ამ აი უწყინარ, თუ შეიძლება ბრჭყალებში იყოს უწყინარ არასწორ ინფორმაციას, გამოძიებისათვის არც არაფერი შეუძენია და არც არაფერი გამოუკვლია. იმიტომ რამდენიმე საათშია ეს, და აი ესეც რო გაყოლო და ბოლოდე არ ეთქვათ, გამოძიება საერთოდ გეს არ შეაცვლევინებდა. ის მედიკამენტები გაკეთებულია, ერთადერთი სრული ინფორმაცია არის, რომ ამ მედიკამენტების გაკეთების დროს ექიმი ინასარიზი არ იყო აქ. Da, კომენტარებში, ახლა მეცნიერების კომენტარებში წერია, რომ ეს ინფორმაცია უნდა იყოს არსებით მნიშვნელოვანი, რომელიც გამოძიების მიმართულებაზე და შედეგზე მოახდენს გავლენას. არანაირზე გავლენას არ ახდენს, აბსოლუტურად არანაირ. ა ბატონო, ბატონო, აი ამ ჩვენების მიცემის მომენტში თუ იყო რაიმე სახის კომუნიკაცია თიაგზერიშვილთან და ბექალი ბარტელიანთან მიმართებაში კაპიტანი ვიოლეტას მხრიდან, თქვათ, თუ ჰქონდათ რაიმე, არ ვიცი, ერთა იგივე ინფორმაცია მიწოდებულია, თუ როგორც თქვენ ამბობთ, ადმინისტრაციასთან ჰქონდა შეხვედრა და მათ უთხრეს, რომ ესე უნდა გაიკეთებინათ. ერთად რას გულისხმობთ? რას გულისხმობთ სასამართლო პროცესზე დაკითხვის დროს თუ მანამდე? არა, კლინიკაში ვაქცინაციის შემდეგ განვითარებული. ხო, ბატონო, მოგახსენებთ, როდესაც უკვე გამოძიება დაიწყო და დაბარებულები იყვნენ თანამშრომლები აღნიშნულ საკითხთან ინფორმაცია მიეწოდებინათ, ადმინისტრაციამ, ამ კლინიკის ადმინისტრაციამ დაიბარა ვიოლეტა ინასარიძე და უთხრა, რომ აი ამ ემერჯენსის ისტორიის მიხედვით უნდა მიეცა ჩვენებს. ქალბატონმა ვიოლეტამ თიაგზირიშვილს უთხრა, რომ აი ესეთი დავალებაა და ეს ჩვენება უნდა მივცეთ. იმისთვის ბექალი პარტელიანისთვის არაფერი არ უთქვია. ბექალი პარტელიანს თვითონ გამოძიებამ უთხრა, რომ ასე თქვა ვიოლეტა ინასარიძემო და შენც ასე დაწერე. თორე ვიოლეტა ინასარიძეს მისთვის არაფერი არ უთქვას. მაგრამ როგორც მოგახსენებთ, ანუ გამოძიება ასე ვთქვათ, შეცდომაში შეიყვანა ბექალი პარტელიანი. ესე ვერ ვიტყვით გამოძიებაში, გამოძიებამ შეცდომაში შეიყვანა, იმიტომ რომ ეტაპისთვის ჯერ ვიოლეტა ინასარიძეს სწორი ჩვენება არ ქონდა მიცემული. აი სანამ ვიოლეტა ინასარიძე იმავე დღეს დაწერეს განცხადებას დაწერდა, მანამდე დაკითხეს ბექალი პარტელიანი და უთხრეს, რომ აგერად თიაგზირიშვილმა და ინასარიძემა ეს ჩვენება მოგცეს და დავამთხოვოთ ერთმანეთს. ესე იყო, თორე სასამართლო პროცესზეც თქვა ბექალი პარტელიანმა, რომ მისთვის არაფერი არ უთქვია, რომ აი ასეთი ჩვენება მიეცა. დასაგებია. მადლობა ბატონო, ბატონო, და ბოლოს მაინტერესებს რა იქნება თქვენი შემდგომი ნაბიჯები. როგორც ვიცი, აპირებთ გასაჩივრებას, გადაწყვეტილებას და კი, ეხლა მიუხედავად იმისა, რომ განაჩენი ჯერ არ ჩაუბარებია და რაღაც საეჭოთ აჭიანურებენ დადმოცემას, მე ეხლა სანამ თქვენთან ჩავერთობოდი უკვე დავიწყე სააპელაციო საჩივრის წერა, ნუ ზეპირად ვარაუდების დონეზე, და რომ მივიღებ განაჩენს, მე უკვე დაზუსტებულ სააპელაციო საჩივარს წარვადგენ თბილისის სააპელაციო სასამართლოში. აი ბოლომდე მივყვებით ამ საქმეს, ბოლომდე. მადლობა დიდი. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და გადაცემაში სტუმრად ვიოლეტა ინასარიძის ადვოკატი ბონდო ვათიაშვილი და თიაგზირიშვილისაც. ათიაგზირიშვილისაც. დიახ. მადლობა დიდი. დაგემშვიდობებით. კარგად ზრუნდებოდეთ. მადლობა.